პირველი ივნისი საღამოს 8 საათი. ეს თავებირველია თქვენ შაბათის ეთერში უყურებთ და მე ჟურნალისტი ნოდარ მელაძე გამომძიებელ ჟურნალისტებთან ერთად ამ ახსნაზე წარმოგიდგენთ კვირის საუკეთესო ჟურნალისტურ გამოძიებებს. ამ კვირამ კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა რომ საქართველო ბანდის ტყვეობაშია. სხვა სიტყვებით შეუძლებელია აღწერო ადამიანების ის ჯგუფი რომელიც თბილისის ქუჩებში დაძრწის და საქართველოს მოქალაქეებს ხელისუფლების სახელით ტერორს უწყობს. ჩვენ ახლა დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ბანდის სათავეში დგას პარტია ქართული ოცნება, რადგან მათ გუშინ პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა დიმიტრი სამხარაძემ თავად აღიარა, რომ ყველა ამ თავდასხმის ორგანიზატორი ის არის და შემსრულებლებიც მას აბარებენ ანგარიშს. კადრი ნომერი 1 ეთერში. ეს არის სათვალთვალო კამერის ჩანაწერი. ვიდეო მასალაში კარგად ჩანს ნიღბიანი მამაკაცი, რომელიც თავს ესხმის მედიის განვითარების ფონდის ოფისს. აი ასეთი ადამიანები დადიან მთელი ღამის განმავლობაში თბილისის ქუჩებში და ადამიანებს თავს ესხმიან. თუმცა ეს კიდევ არაფერი არ არის იმასთან შედარებით, რაც ჩვენ ახლა ვნახეთ ნაციონალური მოძრაობის ოფისში ამ დღეების განმავლობაში. თავდასხმა ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ოფისზე დღეს გამთენიისას. ეკრანზე ახლა მე თქვენ გაჩვენებთ, კადრები არ გავუშვათ ჯერ, ეკრანზე ახლა მე თქვენ გაჩვენებთ, თუ რა საგნებით განხორციელდა თავდასხმა ნაციონალური მოძრაობის ოფისზე. ოპოზიციური პარტიის ცენტრალურ ოფისს მიეჭრა სახელისუფლებო გუნდის ბანდა შუბებით, აი მწვეტიანი ხის კომბლებით, რკინის, აი თქვენ ხედავთ ძალიან კარგად, რომ ეს არის მეტალის ეგრეთ წოდებული მანტიროკა და დანარჩენი ეს არის წაწვეტებული კომბლები, რომლითაც პარტიის ცენტრალური ოფისის შესასვლელი დაარბიეს, ჩანეწეს, შეჭრას ცდილობდნენ და ადამიანებს მოკულით ემუქრებოდნენ. ეს არის უკვე საგამოძიებო მოქმედებების დროს გადაღებული ფოტომასალა. აი ამ საგნებს ესროდა ღამით ბანდა ნაციონალური მოძრაობის ოფისი, სადაც პარტიის ლიდერები იმყოფებოდნენ, მათ შორის ლევან ხაბეიშვილის თქმით, ის პარტიაში იმ დროს მის არასრულწლოვან შულთან ერთად იმყოფებოდა. აი ნახეთ, ეს არის უკვე ნიფთმტკიცებები, რომელსაც ახლა ექსპერტ კრიმინალისტი ალაგებს და გადააქვს საგამოძიებო მოქმედებებისთვის. პარტიის ოფისი ახლა ასე გამოიყურება. კადრები უჩვენოთ მაყურებელს, ყველაფერი ჩამსხროულია და ჩალეწილია. ადამიანები ყვებიან, რომ მათ სიცოცხლის მოსპობით ემუქრებოდნენ და მას შემდეგაც წვეტიანი კომბლებით ქართული ოცნების მიგზავნილმა ბანდამ პარტიის შესასვლელი ვიტრაჟები ჩაამსხვრია, ისინი შეჭრას ცდილობდნენ და ადამიანებს უყვიროდნენ, რომ მოკლავდნენ. ამის შესახებ სავარაუდო დაკითხვის დროს თვითმხილველები და დაზარალებულები მოითხოვენ უფრო მეტ განმარტებებს. ახლა რა ხდება? შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდართან დაკავშირებით გამოძიება დაიწყო სხვისი ნივთის განზრახ დაზიანების მუხლით. ანუ ვახტანგ გომელაურმა შინაგან საქმეთა მინისტრმა აი ამ კადრებში დაია მასშტაბის თავდასხმაში დაინახა მხოლოდ ნივთის დაზიანება, ანუ ვიტრაჟის ჩამსხვრევა, ფარდის ჩამოხევა. თუმცა მას იქ სხვა ჯგუფური მძიმე დანაშაული არ დაუნახავს. ახლა ვილაპარაკოთ კანონი. ბანდის გარდა რა შეიძლება უწოდო ადამიანების ჯგუფს, რომელიც თბილისში არასამთავრობო ორგანიზაციების, მედიის, ონლაინ მედია საშუალებების და პოლიტიკური პარტიების ოფისებს ყოველ ღამე ამ მეთოდებით ესხმის თავს? ბანდიტიზმი, სწორედ აი ეს განმარტება გვაქვს კანონში, როდესაც მყარი შეერაღებული ჯგუფის ბანდის შექმნა ან ხელმძღვანელობა პირზე, ანუ ერთ ადამიანზე, ან ორგანიზაციაზე თავდასხმის მიზნით და ისჯება თავისუფლების აღკვეთის ვადით 12-დან 20 წლამდე. ბანდის გარდა სხვა ამ მოქმედებებს და ბანდიტიზმის გარდა შეუძლებელია რამე უწოდო? და ვინ დგას ამ ყველაფრის უკან? ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა, ბატონმა დიმიტრი სამხარაძემ გუშინ თავად გაავრცელა ბანდის მიერ ჩადენილი სხვადასხვა დანაშაულებების ამსახველი კადრები, ჩამოწერა სია, ვის დაესხნენ თავს და რატომ დაესხნენ და აიღო პასუხისმგებლობა ამ ყველაფერზე. მათ შორის თავდასხმის ობიექტი გახდა საქართველოში ბრიტანეთის სავიზო ცენტრის შენობა, რომელიც ბესიკის ბიზნეს ცენტრში მდებარეობს, რადგან იქ განთავსებული იყო ასევე ტელეკომპანია BMG-ს განთავსებული იქ, მაგრამ მათი სამიზნე იყო პარტია ახალი. თუმცა კარი, რომელსაც კვერცხები ესროლეს და დააწერეს ბილსიტყვაობები დაიტანეს ცენტრალურ კარზე, ეკუთვნის ბრიტანეთის სავიზო ცენტრს.